საქორწინო ღამე პოლიციაში 16 წლის გოგო ძალადობის სხვერპლი ჯერ მეუღლის ოჯახში შემდეგ კი პოლიციაში გახდა. შოკის მომგვრელი ისტორია, რომელიც 21 საუკუნის საქართველოში ხდება. გოგონას პოლიციაში ქვრისა და დედამთილის მითითებით მთელი ღამის განმავლობაში აიძულებდნენ ეთქვა, ვისთან და როდის ჰქონდა სექსი. წინააღმდეგ შემთხვევაში კი 3 წლიანი ციხით ემუქრებოდნენ. ქობულეთის პოლიციაში მას სიტყვიერი შეურაცხყოფაც მიაყენეს. 16 წლის არასრულწლოვანზე ფსიქოლოგიური ძალადობა მას შემდეგ დაიწყო, რაც ქორწილის ღამეს 26 წლის მეუღლემ მის ქალიშვილობაში ეჭვი შეიტანა. თუმცა საბოლოოდ ჩატარებული ორი ექსპერტიზის შემდეგ გოგონას ქალწული აღმოჩნდა. 16 წლის გოგონას ქორწინების ღამე პოლიციაში, გადეთ ბათუმელებში გამოქვეყნებული ისტორია. მეუღლემ და დედამთილმა არასრულწლოვანი პატარძალით პოლიციაში მიიყვანეს. განყოფილებაში გოგონას აიძულებდნენ ეთქვა, გათხოვებამდე ვისთან და როდის ჰქონდა სქესობრივი ურთიერთობა. გოგონა ყვება, რომ პოლიციელები ნეკნების ჩამტრევით და საკანში გამოკეტვით ემუქრებოდნენ. ეს ცნობილია, სადიყავი გოგო ჩაის ბუჩქებში, მანქანაში, სადიყავი მიტოვებულ სახლში, იჩენდა და მიტოვებულ სახლს. ოღონდაც მოშოდი, კარგი იყოს თქვენი სიტყვა, ვიყავი მაგ მიტოვებულ სახლში, ოღონდაც მომშოდით, მეთქინ ასე ვეუბნებოდ. გოგო, შენ საერთოდ აზროვნებ, საერთოდ ნორმალური ხარო? 16 წლის გოგო და იქიც ნახმარი. სამართალდამცავებმა არასრულწლოვანს დაახლოებით 5 საათიანი დაკითხვა მოუწყეს. ხელწერილით დააწერინეს და აღიარებინეს, რომ სქესობრივი ურთიერთობა ჰქონდა იქ პიროვნებასთან. შვილის დაკითხვას დედა არ დასწრებია. მან მოგვიანებით გოგონას ექსპერტიზა ჩაუტარა, რომელმაც დაადგინა, რომ არასრულწლოვანი ქალწულია. თუ მეორე ექსპერტი არასწორი იქნება, 20 წლიანი ციხე მოგიწევთ. მე ექიმის დახმარება რომ მან ქონოდა, დღეს ჩემი შვილის საგიჟეში მეყოლებოდა. ადვოკატებისთვის გაურკვეველია, რის საფუძველზე დაიწყო პოლიციამ გამოძიება მაშინ, როცა საქმეში ორი ექსპერტიზის დასმა არსებობს. ქობულეთის პოლიციაში გოგონას მიერ ხელმოწერილი დოკუმენტი საფუძველზე საქმე აღიძრა სისხლის სამართლის კოდექსის 140-ე მუხლით, რაც 16 წლამდე ასაკის მოზარდთან სქესობრივი კავშირის დამყარებას ეხება. ადვოკატები გოგონას უფლებების დარღვევაზე საუბრობენ. მათ არანაირი უფლება არ ჰქონდათ მშობლის ან ფსიქოლოგის ან პედაგოგის დასწრების გარეშე დაეწყოთ ამ გოგონას გამოკითხვა. სახელმწიფოს აქვს პოზიტიური ვალდებულება კიდევ ერთხელ აცხადებს დაეწყოს მეხსეულად გამოძიება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. ქობულეთის პოლიცია კომენტარს არ აკეთებს დაზარალებულის დედამ, აჭარის პროკურატურას განცხადებით უკვე მიმართა. ის პოლიციის თანამშრომლებზე საქმის აღძვრას ითხოვს.